კი, მაქვს ინფორმაცია, დღეს დავითაშვილს დაურეკე და საკმაოდ ვეჩვობია, რომ იცოდეთ. რამე თუ უნდა მოახერხოს, მანდ ჯერ საკუთარ გუნდში უნდა გააკეთოს განმარტებები. და მუდამ ახერხებს გარედან რაღაც ინფორმაციის შემოტანას, თანაც არაფერს არ ეფუძნება ის, რასაც აკეთებს დავითაშვილი და ძალიან საწყენი იყო რომ მან ეს გააკეთა. მე მას აუხსენიეს რომ თუ მას სურს გუნდში დარჩენა, გუნდს რაღაც ანგარიში უნდა გაუწიოს და ინფორმაცია მაინც პირველი გუნდში გააჟღეროს და არა გარედან. ელემენტარული წესები არსებობს ყველაფერში. სერგენ კვარის უპატიოს ნესი კაცი და რა თქმა უნდა ეს თემა არის აბსოლუტურად ხელოვნურად მოგონილი და არავითარ კორუფციასთან არ აქვს ადგილი. ის არის აბსოლუტურად წესიერი კაცი.